მე 20 წელია ვემსახურები ამ შადილის ომან, საკაური კაცი ვარ წარმოშვებით, აქ დავიბადე, თორე ისე ვმუშაობდი თბილისში, რუსთავში, ბარისახოში, სიზმარში სულ აქ ვიყავი და ბოლოს რაღა სიზმარში მეკურა, აქ ვდგავარ და სხვაგვარად არ ვიცი. ხო და რაც გაუჭირდება ამ ხალხს ვაკეთებ ყველაფერს. საჯიხვეებში დაუქმდა ჩემთვის მუხლები აღარ მემორჩილება, თვალთაც მოშალეს არ ჭივის მზერა, გულმაც დატვირთვა აღარ ინება, თუმცა კი სულით მუდამ იქა ვარ, ვეღარ შველის ამოგმინება. ეხ, რა კარგი იყო რიზრაზი მთაში, ღორღიან გამოძინება, დილით მზე წითელ ბადრად მოსული, ქარაფთად შუქის შემოფინება, ჯიხვთა თარეში სიმაღლისაკენ არწივის მაღლის შემოცინება, მიზანში ზუსტად ნასროლი ტყვია, ჯიხვის დაცემა მოჯახილ რქაზე, შურთხების ფარით აწიოკება, ქარაფთა ექვა შაშხანის ხმაზე, ცივი ნაჟურით პირის დაბანა, დაკიდებული ყინული ყბაზე, აღმართ დაღმართზე ბარგის დარება, გადაქანცულის ბარბაცი გზაზე.